ევროინტეგრაცია რო გვიხარია მარტო ვისა უვიზო რეჟიმი კი არ არის ევროინტეგრა ევროინტეგრაცია ჩვენი თანაზი არის ფასეულობების ბოლომდე გაზიარება ამაზე დგას დემოკრატია მე მივესალმები გურამ კაშიასნაირ მაგალითებს და იმ პოლიტიკოსებს რომლებიც ხაზგასმით დაუდგნენ გვერდზე გურამ კაშიას მიუღებელია გურამ კაშიას წინააღმდეგ გაგორებული კამპანია ყველა ადამიანს აქვს გამოხატვის თავისუფლება ჩვენ პატევი უნდა ვცეთ ადამიანის უფლებებსა და თავისუფლებებს ვგმობძალადობის გამოვლინებას ნებისმიერი ფორმით მივესალმები სპორტული საზოგადოების ერთსულოვან მხარდაჭერას გურამ კაშიას მიმართ ზიზღი და ძალადობა ჩვენი საზოგადოებისთვის უცხოა ჩემი მხარდაჭერა საქართველოს ეროვნული საფეხბურთო ნაკრების ვიცეკაპიტანს და არნემის ვიტესის კაპიტანს გურამ კაშიას არ ვიცი რატომ უნდა გაირიცხოს რა დააშავა კაშიამ მე ამასთან დაკავშირებით რამდენჯერმე გავაკეთე განცხადება კიდევ ერთხელ გამიმეორებ რომ მიუხედავად სარწმუნოებისა, მიუხედავად სექსუალური ორიენტაციისა, ნებისმიერ ადამიანს აქვს უფლება გამოხატოს თავისი ხედვები და აფიქსიროს თავისი აზრი.